მე ვარ მუკრი დიერაშვილი, ჩინური მედიცინის ექიმი და ექსპერტი. როგორც წინა ვიდეოებში ვთქვი, ვიწყებ ჩინური მედიცინის კურსებს, ანუ მსურველებს შევასწავლი ჩინური მედიცინის მეთოდით აკუპუნქტურულ წერტილებზე ზემოქმედების საშუალებით, როგორ განვიკურნოთ სხვადასხვა დაავადებები. ნუ ეს დაავადებებია ჰიპერტონია, გულის იშემიური დაავადება, ინფარქტის პროფილაქტიკა და პრევენცია, ინსულტის პროფილაქტიკა და პრევენცია, ქალებისათვის გინეკოლოგიური დაავადებები, საშვილოსნოს მიომა, ფიბრომა, მამაკაცებში პროსტატიტი, საჭმლის მომნელებელი სისტემის დაავადებები, მწვავე გასტრიტი, კუჭისა და 12 გოჯა ნაწლავის წყლული, ნევროზი, უძილობა, შაკიკი. ძალიან ბევრი ჩამონათვალია ბავშვებში ცუდი ზრდა და განვითარება, ანუ ზრდის შეფერხება და აგრეთვე განვითარების შეფერხება. ენურეზი, ღამის შარდის შეუკავებლობა, როგორც ბავშვებში, ისე მოზრდილებში და უფროსებში. დიაბეტი. ვისაც გაქვთ სურვილი, რომ შეისწავლოთ ეს მეთოდი, შედეგები იქნება ძალიან დიდი, პრაქტიკულად ვინც ამ მეთოდით მოახდენს წერტილებზე ზემოქმედებას, ეს არ არის ძალიან რთული, პრაქტიკულად შედეგი ექნება ძალიან კარგი. ბევრი, ვინც ყოველდღიურად მოახდენს ამ წერტილების ზემოქმედებას, ამ წერტილებზე ზემოქმედებას, განიკურნება, მოიცილებთ ყოველგვარ წამლებს და იქნებით ჯანმრთელები. ჩემი საკონტაქტო ნომერია 599 79 99 51. დამიკავშირდით საკონტაქტო ნომერზე და პირობებს გეტყვით თუ რა და როგორ.